მოგესალმებით ყველას ჩემო მეგობრებო, ეს არის არხი ბერსერკი და დღეს ჩვენ გადავიღებთ Stronghold Crusader 2-ის გაგრძელებას. როგორც წინაზე აღვნიშნე, დიდი ხანი ვერ გადავიღე, ვერ დავასრულე ეს თამაში. ეხა დაგვრჩა მისიები, რომელიც უნდა გავიაროთ. თუ სწორად მახსოვს, დაგვრჩა სულ რაღაც ორი ზოდიაქო. დანარჩენი იდეალურად გვაქვს შესრულებული. მოდი დავიწყოთ ეხლა. ბოლო ზოდიაქოების მისიების შესრულებით. მოდი დავიწყოთ აი აქ. Local Arab merchants are being robbed by a ruthless crusader lord. Richard wants their goods and their good feeling. He charges you with their protection. ოკეი. რაც შეეხება ხმის გასწორება, მინდა ძალიან და იმედია კარგად იქნება ეხლა ხმა ჩემი. This lord in particular seems to have lost his mind. სანამ თამაშს დავიწყებთ მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. ამით თქვენ ძალიან მეხმარებით მე. მოკლედ ეხლა დიდი ხანი არ მითამაშე, ცოტა დამავიწყდა რო ვთქვა, არ ვიცი. ეს მისია რას შეეხება ეხლა? ამ წერტილიდან ტავარი უნდა გადავიტანოთ აი ამ წერტილში. ეს იქნება ხო რაღაცა, ანუ თავისი წამოვა, როგორც ვიცი. ყველაფერი. ჩვენი მისია რა არის ეხლა აქ? ამჟამინდელი მისია არის, რომ ცოტა გავძლიერდე და ჯარი შევკრებო, სავარაუდოდ რომ დავიცვა. სავაჭრო ადგილი. მტერები სად სპაუნდებიან? არ არის მონიშნული? არა, როგორც ჩანს, რენდომად სპაუნდებიან. რაც მთლად კარგი ამბავი არ არის. Not enough workers available to run this building. ეს ასე. ხალხი გვჭირდება. Here comes a caravan now, sire. They will make their way from one marker cross to another აი, via the დიახ. oasis. ქარავანი They could be დაიძრა. attacked at any point along the route. აი კონკრეტული ის როგორ არის არ მახსოვს გონი, ადრე ანუ ამას რო გაყვნენ ჯარისკაცები, ეგრე არ არის. ხელი თუ დავმართოთ რა. Attack at will, sir. Attack at will, sir. Spread out. კარგი, თავდასხმა სავარაუდოდ მალე იქნება. ჩვენ ამასობაში რისი დასმა შეგვიძლია და რისი გამოშვება. ყველაფრის. მაშინ დავიწყოთ. დაგვჭირდება აბჯარი, ორი. და არბალეტი. ამაზე ძლიერი არაფერი არ არსებობს. ჩემ ფავორიტი არბალეტები. თავიდან ძალიან კარგად დავიწყეთ მისიების გადაღება და ჩაწერა. და სხვათა შორის ყველა მისია მგონი პირველ ცდაზე შევასრულე. Yes, sire. ეხლა ცოტა ერთი თვე რო არ მითამაშია, ცოტა დამავიწყდა თამაში, ამიტომ ნახოთ როგორ წავა. რახან ცხენები გვყავს, სერიოზული ჯარისკაცების შექმნაც შეგვეძლია, ეს იმას ნიშნავს, რომ შემოტევები ძლიერი იქნება, ამიტომ კოშკსაც ავაშენებ ერთ წესიერს. მაგრამ ჯერ ჯარისკაცები გვჭირდება. კიდე რისი ბიზნესი შეგვიძლია აქ დავიწყოთ. ხორბალი შემიძლია მქონდეს, მაგრამ საკვების პრობლემა არ მინდა შემექმნას. Not enough workers available to run this building. ამ თამაშის შემდეგ რა თამაშს გადავიღებ ჯერჯერობით არ ვიცი, რაიმე სტრატეგიული მინდა იყოს. საინტერესო იქნება. ამის მსგავსი თუ იქნება რაიმე ახალი, აი Here come the rogues now, sire. გვიტევენ? დიახ. ოკეი, ბიჭები მზად არიან. The enemy are attacking. Weapons needed, sire. We do not have enough gold to train this unit. Shoulder weapons. Two stations, three targets. მადეთ და ხუთი ვირი არ ხუთჯერ არ შეიძლება ეს ვირი მოკვდეს რა, რითაც გადააქვთ რაღაც რესურსები. და მეფე არ უნდა მოიკვდეს ეს კლასიკურად. როგორც ყოველთვის ეგეთი წესია. ოკეი, არბალეტის ქარხანა გვჭირდება ეხა საბეჭდი. კი ბატონო, არბალეტიც გვაქვს. ხო, ეს არ გამენადგუროთ ბიჭებო. მშვენიერი. სულ ამდენი უნდა შევიდეს. აჰა, გასაგებია, 25 დღე უნდა გავძლოთ. ეს რას ნიშნავს ეხა ჩემო მეგობრებო? შემოტევები არ გაჩერდება. იმიტომ რაც შეიძლება მალე უნდა შევკრიბო დიდი ჯარი, Can't place that there, my lord. რომელიც თავისუფლად იმოძრავებს ნებისმიერ ტერიტორიაზე. ნუ დაუმარცხებელი ჯარი მჭირდება რა. კოშკიც მჭირდება. სავარაუდოდ აქაც დასპაუნდება ხალხი, მტრები. ქვემოთაც შეიძლება აი ამ ადგილას, ამიტომ წინასწარი მზადყოფნა გვჭირდება ყველასი. ყველაზე ეფექტური ამ შემთხვევაში, რასაც ვხედავ, ეს არის აი ეს ტიპები, რომლებიც ძალიან კარგად დაიცავენ ჩემი აზრით ამ რესურსებს. აი ეხლა დიდი ხნის შემდეგ ვიდეოს რო ვიღებ, ერთ რაღაცას ვდარდობ, რომ ხმები არ იყოს არეული, თორე თავიდან მომიწევს ჩაწერა და ძალიან არ მინდა, რომ მმეორედ მომიწიოს გადაღება. ეი, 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 ბიჭებო, ბიჭებო, მოგვიკლეს. String up. A caravan has been lost, sire. ჯანდაბა, ერთი დავკარგეთ. სერიოზული ჯარის მობილიზაცია აქვს საჭირო. ორი კაცია, კაროჩე, ყველგან უნდა დავალაგო ეხა მეომრები. Sir. Orders, sir. Line formation, men. Move to line. What? Move your sons of dogs. აი იქაც დასპაუნდებიან უეჭველი. Peasants needed, sire. მეტი მეომარია საჭირო. მეტი არბალეტი. კოშკები მგონი აქ დიდად არ გვჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ ბაზას იმდენად არ უტევენ. აი ესეთი რაღაც კაი იქნება. ცოტა მშვილდოსანი რო შევუშვათ ამამდე. Recruits needed, sire. Our bows shall sing. Get up on those walls. სხვათა შორის ეს მისიები არ მახსოვს. დიდი ხანი არ მითამაშია. Need some heads crushing. Jump to ეგეთ it. ბიჭებო, ეხა ეს არ გაანადგურებინოს, თორე The mace boys roll. We're wasting time here. აჰა, კარგია. ანუ ეხა როგორც მივხვდი, ჩვენ უპირატესობა იმაშია, თუ მშვილდოსნებს დაინახავენ მებრძოლები. პირველი ამ მშვილდოსნებს დაესხმებიან თავს, რაც გვაწყობს. Attention! We are prepared. ეხა წყლის იქით უფრო გვაკლია ჯარისკაცები და უნდა წავიყვანო. We do not have enough gold to train this unit. რესურსებიც. ნუ ვერაფერს ვერ ვყიდი და მგონი ლულდი გვჭირდება, ხო? Sentiment is warm towards you, my liege. ლუდი. ლუდის ერთი სამი ქარხანა. Can't place that და აი there, ეს. my lord. დანარჩენი რაც გვაქვს. ამ შემთხვევაში სახლებს დავდგამ. რომ ხალხი ყავდეს. Land is too uneven to build, my liege. ოკეი. Our strings are waxed. აი აქეთ მხარეს მებრძოლები გვაკლიათ, მოდი ცოტა სუსტი მებრძოლები გავუშვათ. We do not have enough gold to train this unit. Spread out! აი აქაც შეიძლება დასპაუნდეს ხალხი. Where's the fight? We'll kill anything that moves. შემდეგ შემოტევას აქედან ვფიქრობ. აი მოდიან. My lord? Where's the fight? აი აქ არ იქნება ურიგო კიდევ ერთი კოშკი. We are prepared. Yes, sire. All right, all right. კარგი ბიჭებო, We მობილიზაცია. do not have enough gold to train this unit. Check those. those weapons. პერსონულად მოყვარეს ძმურად. Man the parapets. Maces ready. შემოტევები ნელ-ნელა ძლიერდება. Not enough ამიტომ რაც შეიძლება მალე უნდა გავაკეთო. Our food stocks are dwindling. რაც შეიძლება მეტი მებრძოლების The enemy are attacking. ქვედა მხრიდან გვიტევენ. Sir. Keep together, men. თავდასხმა გვჭირდება აქეთ. We're going. Got some trouble? Stand further apart. Charge! Free targets. დავაი ბიჭებო დაღეჭეთ ესენი. We are under attack. კარგია, კარგია. Yeah. მოკლედ ცენტრთან ახლოს უნდა გვყავდეს მებრძოლები რა. Do what? სადაც ეს მოძრაობს. Where's the fight? Spread out. თუ რამე ეგრევე გავუშვებ. Move აქ არბალეტები გავუშვათ. წინა ეპიზოდის ვიდეო რომ ვნახეთ, ცოტა ხმები არ მომეწონა მეგობრებო, რაღაც მგონი მიკროფონი მქონდა ძალიან ახლოს. და სასიამოვნო მოსასმენი არ იყო ძალიან ვიდეო. ხმა არ ისმოდა კარგად თუ არ ვცდები. და ძალიან ერვებს მიშლის ამ ხმის გასწორება რა. ეხა შევამოწმე მომეწონა. იმედია თამაშის და ჩემი ხმა დაბალანსებული იქნება და ძალიან ხმა მაღლა არ იქნება თამაში, ან ჩემი ხმაც ძალიან Your faithful rangers. შემაწუხებელი არ იქნება. ნახოთ. ზოგადად ვიდეოს გადაღება არ მეზარება, უბრალოდ დასაზარებელი ის არის, რომ თითოეულ ეპიზოდს დიდი დრო სჭირდება, აი ეხლა ეს კონკრეტულად არის დამატებითი მისიები, რომელსაც გავდივართ. მეინ მისიები, რასაც ქვია, მაგას ძალიან დიდი დრო სჭირდება, ამიტომ არ ვიღებ იმ მეინ მისიებს, რადგან მაინტერესებს თუ ვინმე გამოჩნდება ისეთი, ვისაც დახმარება დასჭირდება კონკრეტული მისიის გავლაში, მაგ შემთხვევაში გადავიღებ. ისე აზრი არ აქვს ჩემი აზრით, რადგან ძალიან იწელება დრო. ცოტა მოსაწყენიც შეიძლება იყოს თქვენთვის, ვისაც არ მოსწონს ეს თამაში. ვერანაირად ვერ უყურებს, იმიტომ რომ თვითონ თამაშები, ეს სტრატეგიული თამაშები დიდ დროს მოითხოვს, ამიტომ თვითონ მაყურებელს უნდა ქონდეს ინტერესი. თქვენ თუ მოგეწონებათ, Your Highness. მე დიდი სიამოვნებით Trouble? We'll kill anything that moves. გადავიღებ მთავარ მისიებს. Smash 'em! The mace boys კაი, მოდი აბა ცოტა roll. ქვემოთ ჩამოვიწიოთ. We'll take care of it. We do not have enough gold to train this unit. კარგია. My lord. We are almost out of food, sire. Charge! საკვების პრობლემა გაჩნდა როგორც ყოველთვის. ხორბლის წარმოება უნდა გავაგრძელო. ხორბალზე უკეთესი არაფერი არ არის რა. მალე მოდის და ნელა მთავრდება. We are almost out of აი food. ერთზე მიყენია ეხლა კვება. რავი, ჯერ არა შემოტანილი უკვე მთავრდება, ამიტომ ცოტა გავიჭირვოთ ეხლა და თონე გავაკეთოთ. Not enough goods. ოკეი. The granary is empty, sire. ვიცი. საკვებსაც ვერ ვყიდულობ ძალიან და აბა ეს ძალიან ცუდია. მოდი ერთ ნახევარზე დავაყენოთ. გადასახადს შევამცირებ. შევამცირებ რა უნდა გავაუქმე, სხვა გზა არ არის. ამჟამად ქვის იმედზე ვართ. აი ამ მხარეს ძალიან სისუსტე გვაქვს, ეხლა ჯარისკაცები გვჭირდება. Shoulder weapons. არბალეტების გაშვება ეგ სისულელეა ჩემი აზრით. Line formation. აი ასე დავაყენოთ. ჯანდაბა, ეხლა ბევრი მოდიან. Just get us into battle. Sir. Orders. Open order, men. Keep your spears level, men. არა, ერთი გამინადგურეს. We are under მერე attack. ჯარისკაცი გვჭირდება. Moving off. Free targets. რამოდენიმე ფლანგზე ერთდროულად უნდა ვიბრძოლოთ, თორე Shoulder weapons. არ გამოვა მასე. Our strings are waxed. What? We're wasting time here. კარგი, ესე იგი, ეს ადგილი ცოტა სუსტია. Ready, sir. ჯანდაბა. Sire. Your Highness. Jump to it. Shoulder weapons. ოჩახ არბალეტებო კარგია. Let's get going. Spread out. Action station. მოდი ესენი ესე დავაყენოთ ერთად. Nice day, Your Highness. ესენი აქ. Stand further apart. ჩრდილოეთიდანაც მიტევენ. Ready and waiting. Men at arms ready. Sir. Forward. Free targets. What's going down? კაი, იმათ გავანადგურებთ. Take care of it. ეხა ფული მჭირდება ცოტა. მეომრებისთვის. We are almost out of food, sire. მორიცხობა დაიწყო. ცოტაც და ეგ იქნება რა. Ready, sir. Lord protect us. Lively does it. Move out. Yes, sir. Keep together, men. აუ, რამდენი არიან, კაცო? Sir. Ready, sir. გამიზლიტეს ხალხი. Where's the fight? Spread out. We'll kill anything that moves. Spread out. Lift those bows, you dogs. Line formation. აი ამ მხარეს უნდა გამოვუშვა ახლა ჯარი თორე. სერიოზული შემოტევები წამოვა სავარაუდოდ იმ მხრიდან. ლუდი ცოტა გვაქვს. მოდი დავამატოთ. და დავამატოთ ასევე სახლები. Sentiment is warm towards ნუ გადასახადი შემიძლია ახლა დავაყენო. ლუდი სამწუხაროდ ვერ ასწრებს. ლუდიც დავამატე. This building is currently functioning, my lord. რაც შეეხება აქ მებრძოლებს, მოდი ესენი გამოვუშვათ. Peasants needed, sire. სამი შანსი გვაქვს კიდევ. მეტი შეცდომა არ უნდა დავუშვა. Recruits needed, sire. Sire. Shoulder weapons. Free targets. Line formation. აი ესენი აქეთ გავუშვა, აქეთ ჯარი მოდის. Morning, boss. The enemy are attacking. Ooh, a command. Oh, yes. მშვილდოსნები დაიძრნენ, მაგრამ მათ დავახვედრებ ბიჭებს. მშვენიერია, იდეალურად მივდივართ. ყველაფერი კარგად მიდის. 18 დღეც გავიდა, სულ 12 დღე და 11 საათი დარჩა თამაშის დროით. We'll kill anything that moves. ეხლა სავარაუდოდ ფინიშისკენ დრო რომ მივა, ერთდროულად შემოგვიტევენ, ბევრი მხრიდან წამოვა და მინიმუმ ოთხ ფლანგზე მომიწევს ბრძოლა. ჯანდაბა, ეს საერთოდ ვერ დავინახე. Action stationed. They're dead. რთულია ერთდროულად თვალი ადევნო. We are under attack. Weapons needed, sire. Peasants needed, sire. ესენი ძლივს გაუმკლავდნენ ამათ. Orders, sir. Check those weapons. ხო, აი აქეთ მხარეს ბევრი მხრიდან აქ შემოსატევი და ისეთ ყურადღებას ვერ ვაქცევ, როგორც ჭირდება. თქვენ აქ დადექით. All right, all right. Moving again. Do what? თქვენ აქ გვჭირდებით. Lift those bows, you dogs. targets! თქვენ კიდევ აქეთ. სამხრეთის ნაწილში წამოვიყვანოთ ჯარისკაცები. ორი არბალეტი. ქვას გავყიდი. Not enough goods. ორი შანსი, სწორად უნდა გამოვიყენო. Lively does it! Keep your helmet on, squire. აგრესიულად ბიჭებო, აგრესიულად. The mace boys roll! კიდევ შემიძლია ეს დავამატო 1 2, ხო? რაც მეტი მით უკეთესი. Can't place that there, my lord. Sentiment is warm towards you, my liege. Weapons needed, sire. კიდევ მარცხნივ წავიყვან ყველას ეხლა. Need some heads crushing? Come on! We'll kill anything that moves! მთვარი არბალეტები. Get those arms swinging or I'll break them off and hit you with the soggy end. ჯერჯერობით მთლად კარგადაც არ გვაქვს საქმე. აი ამ მხრიდანაც სახიფათო ერთდროულად რო შემოიჭრას ბევრი ჯარისკაცი, მაგრამ აქეთ მინდა სრული კონტროლი მოვახდინო. გაბაბა. ჯანდაბა ბევრი მოდიან. Lordship, we're going. The mace boys roll! Spread out! კარგი ბიჭებო. ერთდროული თავდასხმა გვჭირდება. Mace is ready. Kill 'em! Where's the fight? ყველა გაანადგურეთ. Moving off. Jump to it. Ready, sir. Make your bolts count. Ready and waiting. Weapons needed, sire. Recruits needed, sire. მშვენიერია. მიდით, მიდით, რას ეშვებით, დაანგრიეთ ყველა. კარგი. Mace is ready. ეს ბიჭები აქეთ მჭირდება. What's going down? Two stations, sire. თქვენ თქვენ პოზიციებზე დაბრუნდით. Stations, smash 'em to bits. We're moving. Spread out. Yeah. Spread out. The mace boys roll. Spread out. Ready, sir. აი ახლა აქედან შემოგვიტევენ უეჭველი. Recruits needed, sire. Orders. Men at arms. Forward. Attention! March! We're ready. Here we go. Here we go. Here we go. Moving, sir. აჰა, დასპაუნდნენ უკვე. ჯანდაბა, არბალეტები. Attention, my lord. კარგი. Hey-ho. გაუყოფი არბალეტები ყველა მჭირდებით. Oh, yes. დანარჩენები არბალეტებს უნდა დაესხათ თავს. Lift those bows, you dogs! Let's get going. Charge! თქვენც We are არბალეტებს. under attack. Weapons needed, sire. Your Highness. კარგია. იდეალური. Two stations! Shoulder weapons! Keep your helmet on, squire. აქედანაც არავინ არ გვიტევს. The enemy are attacking. კარგი. Lift those bows, you dogs! Yeah? Where's the fight? Need some heads crushing? Your Highness, we'll kill anything that moves. Got some trouble? ცოტა უკან დავიხიოთ. What? Just get us into battle. Weapons needed, sire. Action stations. The mace boys roll. შუნდოსნები ყოველთვის უკანა ფლანგზე უნდა იდგნენ. მთავარი არის დაზღვევა. როდესაც მებრძოლებს კარგი დაზღვევა ყავთ, რა თქმა უნდა იმარჯვებენ ისინი აბსოლუტურად. Yeah. Let's go. ახლა მთავარია ამასთან არ მივიდეს არავინ. Righto. Ooh, a command. კარგია. Lordship. ესეც დავიცავით. Got some trouble? Lively does it. მოკლედ. New orders. Let's go. ბიჭებო, ხალხი არ უყავს. Shoulder weapons. კიდევ ამ მხარეს მიმყავს ბევრი ჯარისკაცი. რადგან საჭიროა. My lord. Moving again. Your Highness, action stations. თქვენ ცოტა აქეთ. ჯანდაბა. Need some heads crushing. Volley fire. Weapons needed, sire. Ready, sir. Battle order. აა, კარგი. Early for this, innit? კაცო, ჩავატარეთ. მშვენიერი. Attention! Lift those bows, you dogs. Mace is ready. We'll take care of it. The Mace boys roll. Mace is ready. Come on. Keep your helmet on, squire. კარგი ბიჭებო. Where's the fight? I don't like the look of this. Smash 'em! Check those weapons. ჩათეთქვეთ, ჩათეთქვეთ. Weapons needed, sire. ეს ადგილი ცოტა ისეთი ადგილია რა, ძალიან გაშლილია და ცოტა რთულია დეფენსი ამ ადგილას. მაგრამ Action stations. საკმარისად ბევრი მებრძოლი მყავს უკვე ამისთვის. Lift those bows, you dogs. Spread out. Got some trouble? Into a column. აგრესია გვჭირდება მეტი. My lord, you're kidding us, right? Oh yes. Stand further apart. Move your sons of dogs. იქიდანაც შემოგვიტიეს. Recruits needed, sire. Need some heads crushing. Yeah. Let's go. Bit early for this, isn't it? The Mace boys roll. We're wasting time here. ჩვენ ერთად ვდგავართ. გამოვუშვათ ორი ელიტარული მებრძოლი. My sword is yours. რატომ არიან ესენი ელიტარული მებრძოლები? რადგან ყავთ თავიანთი ცხენები? სწრაფად გადაადგილება შეუძლიათ და ასეთ სამ მებრძოლს შეუძლია ერთი მეფე თავისუფლად გააგოროს. ძალიან ძლიერები არიან. ჯანდაბა. კარგი ბრძოლა მოგვიწევს. Keep those crossbows level. We are under attack. შეხება არბალეტებთან კიდე გავუშვებ დამხმარე ძალას. Peasants აქეთ. needed, sire. The Mace boys roll. What? What troubles you, sire? We go to battle. აქეთ რა ხდება? All right, all right. ოპა. My lord. Great. აი ეხა დაგვჭირდა ჯარი. Weapons needed, sire. Just say the word. I'll kill anyone that comes near. Quickly. Two თქვენ არა. stations. აქეთ კარგად ვართ ჯერჯერობით. We're ready. We'll kill anything that moves. Sir. Weapons needed, sire. წუთი და 45 წამი სულ. და ეგ იქნება. We go to battle. Lift those bows, you dogs. არა, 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 ამასთან არ მიუშვათ თხოვთ. Sire, make your bolts count. Our fates are entwined. ცხენოსნებო დახმარება გვჭირდება. სხვა მხრიდან არ გვიტევენ? წუთი და 16 წამი. Peasants needed, sire. You are my liege lord. My noble lord. ცხენი მარტივად კვდება, მაგრამ მებრძოლები ძალიან ძლიერები არიან. Cut them down. Morning, boss. Yes. Need some heads crushing? უკან დაიხიათ ცოტა. Sons of dogs. Where's the fight? გავიმარჯვეთ. საკმაოდ მარტივად. ასე თუ ისე, არ გვჭირვებია. კაი. განსხვავებული მატჩი იყო. აი ბოლო სამი როგორი იქნება არ ვიცი. აი ბოლო ზოდიახო ხო ძალიან რთული როა ეგ ვიცი. Keep your helmet on, squire. Bit early for this, innit? და დიახ, ჩვენ გავიმარჯვეთ. Boys roll. Where's the fight? გათავისუფლებული ხართ ბიჭებო. Mace is ready. We're off. კარგად იყავით, მისია შესრულებულია. Victory! მშვენიერი, მშვენიერი. მოდი ვნახოთ მონახაზზე შემდეგი მისიის რა იქნება და შემდეგ მისიას შემდეგ ეპიზოდში გადავიღებ. The trade caravans are safe. As Richard marches to Jerusalem, he sends you off on a mission to teach the rogue lord a lesson in manners. მოკლედ მეგობრებო, დღევანდელი მისია Stronghold Crusader 2-ს დავყურეთ. დღევანდელი ვიდეოს დასასრულს მივახლოვ და გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. ჩვენ კიდე შევხვდებით შემდეგ ეპიზოდში. ეს რომელი ნაწილი არ ვიცი. ვიდეოებს რო ნახავ გადავხედავ და მაგის მიხედვით დავადებ. ნახვამდის, ყველას დიდი მადლობა ყურადღებისთვის.